ესე იგი, ჩემო ქვარმა სულ კრუელ მეძახა. ჯერ ამ პომადის გამო და სათვალე რომ გავიკეთე, სათვალეში ხომ საერთოდო. Ну, რა თქმა უნდა, ხუმრობით. თქვენ როგორ ფიქრობთ? მოგწონთ ეს პომადა ჩემზე? ეს სათვალე, მე სათვალე ძალიან მომწონს და პომადის რა გითხრათ? ეს ანონსო ჩართვა არის და მინდა მათთვის ვინც შვებულებაში მიდის, სპეციალური შეთავაზება გვაქვს და ამის შესახებ მოგახსენოთ. ესე იგი, ორი უმაგრესი პროგრამა იმისათვის, რომ შვებულება გაატარო საინტერესოდ, რომ ეს იყოს არა უბრალოდ დასვენება, არამედ ესეთი ყოველგვარი დაძაბულობისა და რაღაცა ინტენსიური მუშაობის გარეშე საკუთარ თავზე მუშაობა და რა არის ამისათვის ყველაზე კარგი, რა თქმა უნდა, არტთერაპია და ორი პროგრამა, ჯადოსნური არტთერაპია და ჩაკრალური არტთერაპია გვაქვს დიდ ფასდაკლებაში. ესე იგი, 200 ლარის ნაცვლად თითოეული მათგანი 100 ლარი ღირს. შეგიძლიათ ორივე ერთად შეიძინოთ 30 ლარად. დაიწყოთ თქვენს მეგობრებთან, თქვენს შვილებთან ერთად ამაზე მუშაობა, მოისმინეთ, გააკეთეთ, დახატეთ, იცეკვეთ, იმღერეთ ერთად და მიიღეთ პიროვნული სულიერი ტრანსფორმაცია და ზრდა, რასაც ყოველთვის მოყვება წინსვლა და კონკრეტული შედეგები ცხოვრებაში. გამოიყენეთ ეს შანსი, გახადეთ ეს დასვენება თქვენთვის და უვიწყარი დროებით. გინდა რომ ეს ზაფხული და შვებულება შენთვის განუმეორებელი გახდეს? მაშინ მომწერე დიახ ან არა. ჯადოსნური შვებულება, ასე დავარქვი ამ შემოთავაზებას. ორი ძალიან მაგარი პროგრამა გავაერთიანე. 19 ვიდეო, ეს არის ჯადოსნური არტთერაპია და ჩაკრალური არტთერაპია. და თქვენ ეს ორი პროგრამა შეგიძლიათ შეიძინოთ 200 ლარის ნაცვლად, სულ რაღაც 30 ლარად და ალბათ დაფიქრდით რა შუაშია შვებულება. შვებულების დროს ვისვენებთ ან ზღვაზე, ან მთაში, მზეს ვეფიცხებით, ვსეირნობთ და იმის ნაცვლად, რომ ეს იყოს უბრალოდ მზეზე კოტრიალი და სეირნობა, თქვენ შეგიძლიათ ჩართოთ, გაიკეთოთ ყურსასმენები, ჩართოთ ეს ლინკები, YouTube-ის ლინკების სახით მოგაწოდებთ ამ პროგრამებს, მოუსმინოთ და მერე გნებავთ მარტო, გნებავთ საყვარელ ადამიანთან ერთად, მეგობრებთან ერთად, შვილებთან ერთად, გააკეთოთ ის ტექნიკები, ეს არის ხატვა, ძერწვა, მოძრაობები, რაღაც სიმღერითი, ცეკვითი, ხომ? და მიიღოთ შედეგი. ეს იქნება თქვენი 7 მაგი, 10 მაგი აღდგენა. ეს იქნება არა უბრალოდ დასვენებისა და ბუნების ხარჯზე, ხომ? არამედ სერიოზული ღრმა მუშაობა, ამავდროულს ყოველგვარი ესეთ რაღაცა სერიოზული დაგეგმარება, მიღწევები, ნაბიჯ-ნაბიჯ მოძრაობა, რაღაცა ტრავმებთან შეხება არის ხოლმე, ხო, ზოგიერთ ჩვენს პროგრამაში ასეთი ღრმა მუშაობა. არტთერაპია არის ყველაზე ნაზი ინსტრუმენტი, როდესაც აიღებ რაღაცას, ძერწავ რაღაცას, ხატავ რაღაცას, აკეთებ და ამ დროს ჯანსაღდები, ბლოკებისაგან ძლიერდები, ტრავმებისაგან თავისუფლდები და იზრდები, იზრდები პიროვნულად, ფსიქოლოგიურად და თანაც ძალიან საინტერესო და სასარგებლო საქმეს აკეთებ. ასე რომ არ გამოტოვოთ ეს შანსი ხელიდან, არ გაუშვათ პროგრამა, ორი პროგრამა, ჯადოსნური არტთერაპია და ჩაკრალური არტთერაპია. უდიდესი ფასდაკლება ორივე ერთად 200 ლარის ნაცვლად, სულ 30 ლარად. მოგწერეთ და შემოგვიერთდით.